მოგესალმებით. Ამ ვიდეოში განვიხილავთ თუ როგორ დავიწყოთ ონლაინ შეხვედრა Teams-ში მობილური ტელეფონის გამოყენებით. შეხვედრის დასაწყებად საჭიროა დავაზგაბოთ Teams-ის აპლიკაციაზე. Teams-ის აპლიკაციის გაშვების შემდეგ გადავიდეთ კალენდარზე. მოვძებნოთ ჯგუფი, რომელშიც შეხვედრა გვაქვს დანიშნული და დავაზგაბოთ ღილაკს Join. განმეორებით დავაზგაბოთ ღილაკს Join და სანამ შეხვედრას შევუერთდებით, გავითვალისწინოთ, რომ ვიდეო კამერისა და მიკროფონის გარდა ამ ველში გამოდის მოწყობილობა, რომელზე დაზგაბების შედეგადაც გაქვთ არჩევანი აირჩიოთ. შეხვედრის ხმა მიიღოთ სხვადასხვა მოწყობილობის საშუალებით, მაგალითად მიკროფონის ან დინამიკების საშუალებით. თქვენი მოწყობილობა დააყენოთ სპიკერზე, ანუ ხმამაღლა მოლაპარაკეზე, ან საერთოდ გამორთოთ ხმა. ამ შემთხვევაში ხმა გამორთულია და დავაწყაბოთ ღილაკს Join Now. ხედავთ, რომ ხდება დაკავშირება. შეხვედრაზე შესვლისას თქვენ შეგიძლიათ გამოსულ სამ წერტილს დააწყაბოთ და გეკნებათ თქვენი ონლაინ შეხვედრის მართვის საშუალება. გამოსული ბრძანებები თქვენთვის ნაცნობია, მათ შორის გეტყვით, რომ ეს არის ჩანაწერის გაკეთება, გაზიარების ღილაკი, ხელისაწერის ღილაკი, შემოსული ვიდეოების ჩართვა გამორთვის ღილაკი, განლაგების ღილაკი და ასე შემდეგ. იმ შემთხვევაში, თუ გსურთ შეხვედრა დაასრულოთ, უნდა დააწყაბოთ წითელ კვადრატში დახატულ ტელეფონს. მადლობა ყურადღებისათვის, წარმატებებს გისურვებთ. გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.